საგანმანათლებლო და სააღმზრდელო დაწესებულებებთან თამბაქოს ნაწარმის რეალიზაციაზე ფულადი ჯარიმები იზრდება. Კერძოდ, თამბაქოს რეალიზაცია ზოგად საგანმანათლებლო უმაღლეს საგანმანათლებლო და პროფესიულ სასწავლო დაწესებულებებში ან მათ მიმდებარე ტერიტორიებზე 50 მეტრის რადიუსში გამოიწვევს ჯარიმას 500 ლარის ოდენობით. განმეორებით შემთხვევაში 1000 ლარის ჯარიმას ითვალისწინებს. თემასთან დაკავშირებით ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა მოქალაქეები გამოკითხა მათი უმეტესობა დადებითად აფასებს აღნიშნულ ინიციატივას და ამბობენ, რომ იმ ადგილებში, სადაც მოზარდები იკრიბებიან, არ უნდა ხდებოდეს თამბაქოს პოპულარიზაცია. გამოკითხულთა მეორე ნაწილი გაუარესებული ეკონომიკური მდგომარეობის დროს ჯარიმების გაზრდას არ მიესალმება. ძალიანაც კარგია, სააღმზრდელო დაწესებულებებთან ძირითადად არიან მოზრდილები, ხო, ლოგიკურად რომ ვიმშეროთ და აუცილებელიც არის, მე მგონი, და იქ ხშირად ტრიალებს ეს დავალიასაკის ადამიანები და ცუდად აისახება ალბათ, რა თქმა უნდა, როდესაც რაიმეს უყურებ ხშირად, უფრო მეტია მიზიდულობა მის მიმართ. თამბაქო ადამიანისთვის ძალიან ცუდია, როგორც ალკოჰოლი. მაგრამ ახლა მაგას თავრობა გეგზალავს, მაგრამ ხალხი მაინც არ გზალავს. ალბათ არ უნდა მიიღოს ხალხმა, უნდა არ უნდა მოწიოს. მიწოდი. მომწონს ეს გადაწყვეტილება ძალიან. არ არის საჭირო. თამბაქო საწამლავია. მე ანუ სიამოვნეს მაგალითად არსად თამბაქოს სუნი, არსად. მე ცოდო არაბები ემშიენი ხალხი. მშიერი ხალხი, პაპიროს მაინც მოწიო. საჭმელი არ აგვაქვს. ვართ გაჭირებული ამ თავრობის შემხედვა. კარგი იქნება, შილო თუ კი ეგიძალება, ძალიან კარგი იქნება. მართალი ბრალდება, მე მე ჩამოვშვა მაგ. ხალხს არ აქვს, მაგრამ ისე ჯანმრთელობისათვის ჯობია, რომ არ მიიღონ ეს თამბაქო, რომელიც ფილტვებს და ორგანიზმს აზიანებს.